დღეს აჯარაპეის შემოქმედებითი ცენტრის ორ უფროს კლასელ მოსწავლეს ნინო გოგიტიძესა და ჯაბა სირაფიძეს ზურაბ გორგილაძის სახელობის ჟურნალისტური პრემიები გადაეცათ. ერთჯერადი 100-ლარიანი პრემია ბათუმელმა ბიზნესმენმა ვლადიმერ მახარაძემ დააწესა. კანდიდატები ღია კენჭისყრის წესით შეირჩნენ. აჯარაპეის შემოქმედებით ცენტრში ჟურნალისტიკით დაინტერესებული 100-მდე მოსწავლე სწავლობს. ღონისძიებას ზურაბ გორგილაძის მეუღლე, აჭარის მწერალთა კავშირის თავმჯდომარე, უმაღლესი საბჭოს წევრები და მოსწავლეები ესწრებოდნენ. ორი წელი რაც უკვე მედია ჯგუფი მუშაობს, აქ ჩვენ შევისწავლეთ ჟურნალისტიკის საფუძვლები, გავიცანით კადრებს, დეტალებს კადრების ფილმმა, ასევე გადმომეცა ზურაბ გორგილაძის სახელობის პრემია. დიდი მნიშვნელობა აქვს ჩემთვის, რა თქმა უნდა, ჩემი ოჯახისათვის. რადგანაც ახალგაზრდები ჯილდოვდებიან ზურაბ გორგილაძის პრემიით. ჩვენი ჯგუფის ორ აქტიურ ჟურნალისტს, ორ უფროს კლასელს, ნინო გოგიტიძესა და ჯაბა სირაფიძეს დღეს გადასცემს ზურაბ გორგილაძის სახელობის პრემიას. ეს იქნება ფულადი ჯილდო, თავისი დიპლომით.